პარლამენტი დღეს თავდაცვის მინისტრი თქმის 2 საათის განმავლობაში უსმენდა ირაკლი ალასანიამ ისაუბრა ქვეყნის წინაშე არსებულ საფრთხეებზე და განაცხადა, რომ თავდაცვის დოქტრინას და ანალიზის მიხედვით საქართველოს მუდმივ საბრძოლო მზადყოფნაში უნდა იყოს. მინისტრი ამბობს, რომ რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობების აღდგენის თაობაზე დაწყებულმა მოლაპარაკებებმა სამხედრო მოქმედებების განახლების შესაძლებლობა შეამცირა. ირაკლი ალასანიამ დეპუტატების შეკითხვებსაც უპასუხა. ალასანიამ ასევე ისაუბრა ნატოსა და ევროსტრუქტურებში ინტეგრაციაზე, ელიტურ კორუფციაზე და თანხების არამიზნობრივ ხარჯვაზე, რომელიც მისი თქმით სტრუქტურაში წლების განმავლობაში არსებობდა. და გვინდა მაქსიმალური ავტონომია შეუქმნათ, მათ შორის დასული იქნება რეგულარული. ქონდა საუბარი თითქმის ყველა მიმართულებაზე, როგორც რეზერვის, როგორც ჩვენი ასე ვთქვათ, შერეღებული ძალების სტრუქტურული რეფორმირების. მე ძალიან კმაყოფილი ვარ და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო როგორც უმცირესობის, ასე უმრავლესობის დეპუტატებს, რომ ერთსულოვნად უჭერენ მხარს ქართული არმიის გაძლიერებას და ქართული არმიის მომავლის მშენებლობას. დაისვა მართლა ძალიან საინტერესო კითხვები და გაეცა მათ პასუხები და მე ვფიქრობ, რომ ეს ტრადიცია დაინერგება პარლამენტში და ყველა ძალოვანი უწყების ხელმძღვანელი წარსდგება კომიტეტის წინაშე ანგარიშით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საპარლამენტო კონტროლის განხორციელებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ საზოგადოებას იყოს ინფორმირებული. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მინისტრმა პირდაპირ აღიარა, რომ საქართველოში 2003-2011 წლებში მიმდინარეობდა აღშენებლობა ჯარის და ის ჯარი, რომელიც შეიქმნა ამ წლების განმავლობაში, რამდენიმე გზის აღემატება იმ ჯარს მომზადებითაც, განათლების დონითაც, რომელიც იყო საქართველოში მანამდე 90-იან წლებში და ამ საუკუნის დასაწყისში. თვით მინისტრმა ისაუბრა ინტერნაციონალურ მისიებზე საქართველოს ურთიერთობაზე ნატოს წევრ ქვეყნებთან, იმ სოციალურ ვითარებაზე, რომელიც არის დღეს ჯარში. ჩვენ დავსვით შეკითხვების ქართული სამხედრო მრეწველობის განვითარებასთან დაკავშირებით, საფორტიფიკაციო ნაგებობების შემდგომ განვითარებასთან დაკავშირებით და ამაზე იყო გარკვეული პასუხები მიღებული.